დღეს მოქმედი ათლეტებიდან ბაზაძეების დინასტია უნდა გამოყოთ. ოჯახის უფროსი მერაბ ბაზაძე, სპორტის რაინდის წოდების კავალერი, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი და ფარიკაობის ფედერაციის პრეზიდენტია, შვილები ბექა და სანდროკი ეროვნული ნაკრების ლიდერები. Სწორედ მათი ძალისხმევით დაიკავა ჩვენმა გუნდმა ჩინეთის მსოფლიო ჩემპიონატზე მეოთხე ადგილი. ასეთი შედეგი ხვლით ფარიკაობაში ადრე არასდროს ჰქონია. ცნობები ახლა პარიზის 2024 წლის ოლიმპიური თამაშებისათვის ემზადებიან და საკმაოდ წარმატებითად სეზონის სტარტი უფრო იღბლიანი სანდროსთვის გამოდგა. თბილისის მსოფლიოს თასზე მან ყველა მეტოქეს დამაჯერებლა ძლია ფინალში არც რუსების ლიდერს კამილ იბრაგიმოვს დაუტოვა შანსი და 15-8 დაამარცხა. ამ გამარჯვებით სანდრო მსოფლიოს რეიტინგში მესამე ადგილზე გადაინაცვლა და ახლა მხოლოდ ზედიზედ სამგზის ოლიმპიურ ჩემპიონს უნგრელ არონ შილაკსა და მსოფლიოს 86 გამარჯვებულს კორეელ ო სანგუნგს ჩამორჩება. ოლიმპიადის მზადება მიდის კარგად, ნაყოფიერად. წლევანდელი ტურნირი პირველად თბილისში ჩატარდა, პირველი ტურნირი და სანდრომ გამარჯვებით ისე იმა. კარგად იასპარეზა სანდრომ ამ დღეებში მადრიდში გამართულ ტურნირზე საქართველოს ნაკრების ლიდერმა მსოფლიოს თასზე ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და რეიტინგში კვლავ გაიმყარა პოზიცია. ევროპაში კი ის დღემდე საუკეთესო მოფარიკავედ რჩება. მართალი გითხრათ, დიდად არ ველოდებოდი ამ შედეგს, მაგრამ ვიბრძოლებ ფსიქოლოგიურად გადავლახე და ბრინჯაოს მედალი კარგია, იმიტომ რომ ძალიან დამეხმარება ფულებში. წლებია უკვე სანდრო ბაზაძე საერთაშორისო სარბიელზე გამოდის, ჯერ ჭაბუკებს შორის მოიპოვა ევროპის ჩემპიონობა, შემდეგ კი ახალგაზრდებში გახდა მსოფლიოს ჩემპიონი. 23 წლამდელთა ევროპის როულბაზეც კვალიფიკაციის უმაღლეს საფეხურზე ავიდა, უფროსებში რომ გადავიდა, ზედიზედ სამჯერ დაეუფლა კონტინენტის ჩემპიონატების ბრინჯაოს მედლებს. სტამბოლის, თბილისსა თუ პლოვდივის მსოფლიოს თასის გათამაშებებშიც გაიმარჯვა, თუმცა მთავარი ოცნება ოლიმპიური ოქრო ჯერ ვერ აისრულა. პირველად სანდრომ 2016 წლის რიოს საფარიკაო ბილიკებზე სცადა ოლიმპიური მედლის მოპოვება, მაგრამ იქ ოლიმპიური და სამგზის მსოფლიოს ჩემპიონი კიმ ჩუნგ ვანი გადაეღობა, მაშინ მინიმალური სხვაობით 15-14 კორეელმა მოიგო და საბოლოოდ მედალსაც ის დაეუფლა. რთული იყო რა თქმა უნდა, ოლიმპიური თამაშები ყველაზე მაღალი რანგი, ყველაზე სასურველი შეჯიბრი თითოეული სპორტსმენისთვის და შევძელი გადავლახე და ჩემი აზრით უფრო გამაძლიერა და გავძლიერდები ამ მარცხის შემდეგ. მომდენო ტოკიოს თამაშებისათვის ქართველ მუშკეტერს უკვე სოლიდური გამოცდილება დაუგროვდა და მზად იყო კიდეც ტიტულისათვის საბრძოლველად, მაგრამ ამჯერად ფინალის გზამ საჯება მოუჭრეს. ნახევარფინალში სანდროს მეტოქე უნგრელი არონ შილაკი იყო ოლიმპიური და მსოფლიოს ჩემპიონი. შეხვედრა თავიდანვე ქართველი შეტევებით დაიწყო და 4-1 დაწინაურდა კიდეც, მაგრამ შემდეგ როგორც ჩანს უნგრელის ტიტულებმა დააბარმავა არბიტრები და გადამწყვეტ მომენტში ბაზაძის ჩხვლეტები რატომღაც მის მოწინააღმდეგეს ჩაუთვალეს. საბოლოოდ ჩემპიონატ უნგრელი მოფარიკავე აკურთხეს, სანდრო კი თბილისში უმედლოდ დაბრუნდა. კაბძოლის შემდეგ თვითონ მოვიდა და თვითონ მითხა, რომ ძალიან ძლიერი სპორტსმენი ხარო და გეკუთვნოდაო შენო გამარჯვებაო და ჩემთვის ეს რაღაცა ისე მიუღებლად მივიღე, მაგრამ აი თვითონაც ვიგძენი, რომ თვითონაც იცოდა, რომ ეს ორთაბრძოლა მას არ ეკუთვნოდა. Sandro is one of them. Sandro Bazadze სახით ფიზიკურად ძალიან ძლიერი და ტექნიკური მეტოქე შეხვდა ტოკიოს ოლიმპიადაზე, მაგრამ საჯების გადაწყვეტილებით მე გავიმარჯვე. ამ ბრძოლის კომენტარისგან თავ შევიკავე, თუმცა ვაღიარებ, რომ არბიტრებმა მაშინ რთულად შესაფასებელი გადამწყვეტი ქულები მეც ჩამიტვალეს. ის მსაჯი ფარიკაობის საერთაშორისო ფედერაციამ შესაბამისად კი დასაჯა, მაგრამ ამით საქმეს აღარაფერი ეშველებოდა. ასეთი ფსიქოლოგიური სტრესიდან გამოსვლა სანდროსთვის ადვილი არ ყოფილა, მაგრამ ოჯახის წევრები ამოუდგნენ მხარში. საჭირო იყო მომხდარის რეალური შეფასება და სპეციალისტის ზუსტი რჩევები. როგორც ჩანს, მამა შუმას სწორი გზა აირჩიე, ცოტა დაისვენა კიდეც, თანდათან შოკური მდგომარეობაც გადალახა და ბექასთან ერთად ვარჯიში განაახლა. მალე ჩოულ სპორტულ რიცხვსაც დაუბრუნდა და ისევ გაუშთა ოლიმპიური ჩემპიონის ტიტულის მოპოვების ჟინი. ურთულესი პერიოდი გადავიტანეთ მარტო სანდრომ, არა მთელმა ფარიკაობამ და უპირველეს ყოვლისა ჩემო ოჯახმა. მე თვითონ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვიყავი, ვინაიდან ბრძოლაში რომ წაეგო, ნუ არაფერი არ მოხდებოდა, ნუ მარა შეგნებულად გააკეთენ ეს. გაანალიზა ეს ყველაფერი, რომ სპორტია და ხდება, კი რთულად მოხდა, ცუდად მოხდა, რაც მოხდა მართალია, მაგრამ თუ გინდა რომ მიაღწიო აი მიზანს, რაც დასახული გაქვს, ის წაგება უკვე არაფერს აღარ ნიშნავს. ოლიმპიური მედლის მოპოვების შანსი თავის დროზე მერაბ ბაზაძემ დაკარგა, უფროსწორედ დააკარგინეს. გასული საუკუნის 80-იან წლებში ვლადიმერ აფციაურთან ერთად ისიც სეულის ოლიმპიადისათვის ემზადებოდა, მაგრამ როგორც ხშირად ხდებოდა საბჭოეთის პერიოდში, ნაკრებში ორი ქართველისათვის ადგილი ვერ გაიმეტეს. საბოლოოდ აფციაურმა რაპირისტების გუნდთან ერთად ჩემპიონობა იზეიმა, ხვით მოპარიკავე მერაბ ბაზაძე კი გუნდურ ვერცხლის მედლამდე არ მიუშვეს. მოგვიანებით როდესაც დაუჯახა და შვილების მამა გახდა, თავისი ოცნება შვილებზე გადაიტანა, ჩანაფიქრი ნაწილობრივ უკვე აისრულა კიდეც. ბექას და სანდროს საქართველოს ნაკრების ღირსებას იცავენ, მიზანი კი ისევ ოლიმპიური მედალია, თუმცა რომელი გაუმართლებს ერთჯერჯერობით უცნობია.